ეხლა რაც არის მოზიდული იმას და გუდია სადღაც აქ. ეხლა რაც არის მოზიდული იმას და გუდია სადღაც აქ. რუსაც ეროვნული სააგენტო როგორც მოგეხსენებათ ახორციელებს უკვე მეორე წელიწადი არის ძოლის ღონისძიებებს დასავლეთის რეგიონში და შესაბამისად იმ გამოცდილებიდან გამომდინარე მსატყოფნა არის ჩვენ რეგიონში ჩვენ შესაბამისი სპეციალისტები ყავს თანამშრომლებით დაკომპლექტებული ყველა მუნიციპალიტეტი და მზადავართ იმ შემთხვევაში თუ ეს საჭირო გახდება ჩვენი ჩართულობა ყველა ზომებს მივიღებთ იმისთვის რომ აკვეთილი იქნას ვის გავრცელების არეალი.